ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა აქტივისტმა დემნას ხულუხიამ დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრა გამართა. პროფესიით იურისტი აცხადებს, რომ ის დასაქმების თაობაზე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ედი შერთოლორაიას რამდენიმე დღის წინ შეხვდა. თუმცა მისგან უარი იმ მოტივით მიიღო, რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი იყო. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის თხოვნით დასაქმების თაობაზე. Და კონკრეტულად მომართი ბატონ ედიშერ თოლორაიას, რომელიც დღეს არის ზუგდიდის განგებლის მონაგრების შემსრულებელი. რაზეც მან ცივი უარი განაცხადა და გამომართა ისიც, რომ მე ვარ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი და ამიტომ ჩემთვის სამსახურის ბედების თაობაზე უარი განაცხადა. რა მინდა ბატონ ედიშერს მე დღეს საშუალებით მომართო? ბატონო ედიშერ, ხორციელით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მომართ პოლიტიკურ ზეწოლას და პოლიტიკურ შერჩევას. აგრეთვე მინდა მას მოუთითო კარგად ჩაეხედოს კონსტიტუციის იმ ოხში, სადაც ნათლად და კარგად ჩანს და სწერია, რომ არ შეიძლება განხორციელდეს ნებისმიერი მოქალაქის მომართ ერთი პოლიტიკური მრწამსით დევნა და მეორე რელიგიური მრწამსით დევნა. დემნას ხულუხიას თქმით, მან დასაქმების მიზნით პოლიციის სამმართველოსაც მიმართა, თუმცა იქ სამუშაო გამოცდილება და რეკომენდაცია მოსთხოვეს. ხულუხია მძიმე სოციალურ პირობებზე საუბრობს და დახმარებას ითხოვს. მე მინდა ხმა მივაწვდინო ჩვენს საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც ძალიან კარგად ბრძანებს და შინაარსი გამომაქვს შემდეგნაირი, რომ ჩვენ ერთი ქვეყნის შვილები ვართ. არ შეიძლება ციფრობრივად და პარტიულად რო განსხვავებულად რო ვიცხოვროთ ამ ქვეყანაში, რადგან ჩვენ ერთი ქვეყნის შვილები ვართ და ყველას გვჭირდება საარსებო წყარო, სამსახური, იმისთვის რომ ელემენტარულად ოჯახში შევიტანოთ ის მატერიალური წყარო, რასაც არსებობა ქვია. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი მაია ხურცკაია ამბობს, რომ მათთან დასაქმების თაობაზე 6000-ზე მეტი განაცხადია შესული. მისი თქმით, დემნას ხულუხია ედიშერ თოლორაიასთან ძალოვან სტრუქტურებში დასაქმების მიზნით მივიდა, რაც გამგებლის კომპეტენციას აღემატება. რაც ახალი ხელისუფლება მოვიდა მუნიციპალიტეტის გამგეობაში, იმ დღიდან დღემდე შემოსული არის 6000 განაცხადი ადამიანები, რომლებიც ითხოვენ დასაქმებას, მაგრამ რაც შეეხება დემნას ხულუხიას განცხადებას იმის თაობაზე, რომ მას სურვილი ჰქონდა დაეწყო მუშაობა ძალოვან სტრუქტურებში, მუნიციპალიტეტის გამგებლის ფუნქციებს აღემატება. დემნას ხულუხია საკუთარი უფლებების დაცვის მიზნით ფაქტის გასაჩივრებას პროკურატურაში აპირებს. იგი რეაგირებისთვის ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს მიმართავს.